ჯობია ახლა ელენეს გაუვლი და დავიძახებ, რომ ერთად გავიდეთ. მომენატრა კატა. იგი რა და ხატა. ისო ფისო უსი პისო. ჩემკო არ შეგიჭანიან თევზი სულია ისო. ისო ისო ისო. ბატონო, მობრძანდით, მობრძანდით. ო, მადლობა დიდი. მობრძანდით. დაიყო რაღაც სათხოვარი მაქვს შენთან. ძალიან კაი ამინდია და მომენატრა შენთან ერთად სიმღერა და თუ შეიძლება გავიდეთ რა, გარეთ ბუნებაში. გამოვიდეთ, სადაც გინდა სილამაზე. წამოვიდე? მაშ რა, დაიყო გამოვიდე. წავიდეთ, წავიდეთ. იყოს არა უშავს. არა, ნუ ჯელოდება კაცო, ეს საიგე? მაგრამ სადიდიაო და გელოდება, აღიღო და გამოვიდეთ. ესე არ მოგენატრა რა რა სიმღერა. არა. თანაც რა კაი ბუნება ხელი იწყო. წავიდეთ არა, ვიდაც გინდათ, კაცო, ისინი იღებენ. წავიდეთ გარეთ. გარეთ გავიდეთო და გავედით და ვიცი. აუ, ისა ინტერვიუ. მოუნდება, როდესაც ხედავ ამ მშვენებას. მართალი ხარ. სულ სასიმღეროდ აქ და კი. კი არ მოვიდა. კაცთა შორის იყო ეს აი, იქით ნუცე აქ დავჯდები. არა, არა, რა ვიცი, შენ როგორც გაგეხარდება დაო, არა, მაგრამ შენც ერთნაირად მიდი. ჩემი და შენი რას გაუყვია რა. არაფერს, არაფერს. მაშინ ის იყო ეს. აი, მიდი. სიყვარულით სავსე დღე თენდება, იმიტომ რომ თითოეული ადამიანის გულში, აი როგორც ერთ სახურავში მოქცეულია ეს შენობა და მთლიანობაშია, თითქმის ყველა ადამიანის მისწრაფება, ფიქრი ერთი წერტილიდან აქვს აღებული სათავე და ერთ ადგილას მიდის. ხანდახან მიწევდა აქ ჩამოსვლა და როცა მოსულვარ, ყოველთვის ისეთი განწყობით მივდიოდი, რომ თითქოს გული აქ მრჩებოდა, მაგრამ არ შეიძლებოდა, მაშინ ფიზიკურად ძლიერად ვიყავი და თან კიდე ოჯახში მოხუცი მყავდა და იმას ხო ვერ დავტიებდი. ღმერთმა ყველა დაიფაროს და მწვავე ინფარქტი მომცა. მართლა ღვთის წყალობით გადამარჩინა უფალმა, სტენტი დამჭირდა და რადგან ოჯახში აღარავინ აღარ მყავდა, თითქმის ნატვრად მქონდა იმის მერე, რაც აქ ვიყავი ერთი ღამით ხოლმე დარჩენილი. და ასე მოვხდი აქ. თვითონ უფროსი იმდენად მოსიყვარულია ირაკლი. აი, ალბათ როგორც საკუთარ ბებიას, როგორც მიიღებს საკუთარ დედას, სულ ცდილობს რა ასიამოვნოს მოხუცებს, როდესაც პროდუქტი მოაქვთ, ცდილობს რომ აი რომელს რა ესიამოვნება, ოდნავ ცხელა ორნაირი ნაყინი მოაქვს, რომ აბა ვის რა უნდა. საღამოს ბულკები ვაცხობ ღმერთის წყალობით, ხან 100 ბულკიც გამიკეთებია. შეხედე შავი ღრუბლები ეგ არაფერი, არ მეშინიან. არა, შიში რა შუაშია, შეიძლება დავსველდე. ეგ შეიძლება. ჯობია ფანდურებიც დაგვისველდება. მერე კაი ხმა აღარ ექნება. მერე სად წავიდეთ? სხვა დროს წავიდეთ, სადაც ჩვენი მისასვლელია, ნუ თუ დაგავიწყდ კი ბატონო, არა როგორც გინდა. მე ის ვიცი ერთი რომ წვიმა არ მოვა. უფალმა შეიძლება.